ნიჭიერი ისევ ეთერშია. ჩვენ როგორც დაკვირდით, დავბრუნდით თბილისში და ვაგრძელებთ კასტინგს. ნიჭიერი თბილისშია. შეგახსენებთ, რომ ეს არის პროექტი, სადაც ასაკს მნიშვნელობა არა აქვს. მთავარია გამომსვლელმა ჟიურის თავის ნიჭიერება დაუმტკიცოს. ამირან მამულაშვილიც სწორედ ამისთვის მოვიდა ნიჭიერში. მე ვარ ამირან მამულაშვილი, გიორგის ძე, მაცხოვრებელი სოფელ ტაბახველაში. ვარ 65 წლისა, იმიტომ ჩამოვედი მე, რომ ჩემი სიმღერები დაუტოვო ჩემ მომავალ თაობას, ახალგაზრდობას. ერთი ძმას კი მიხდებოდა, მეორე გიყურებდა ვეღარ ხვდო. მესამე რატომ მქონდა დალოცვილი. კიდევ ვთქო? დავბედი და შემინახე. თუ გიყურებდა ვეღარ დავბედი და შემინახე, ერთი იცი რა უნდა ვთქო? კაცი ვარ და ქუდი მხურავს. აქეთ მოგხედეთ. არა, გამარჯობათ, აქ ვართ. ვაიმე, ვერ ვხედავ მე. გაგვეცანით თუ შეიძლება. გამარჯობათ. გაგვეცანით თუ შეიძლება. მე ვარ ამირან მამულაშვილი. ძალიან სასიამოვნოა ბატონო ამირან. ბატონო ამირან, საიდან მოხვედით ჩვენთან? ტაბახმელიდან. და რითი უნდა გაგვაოცოთ? რატომ ხართ ნიჭიერი? სიმღერით. და დიდი ხანია რაც მღერით? არ არის დიდი ხანი. არა. მე ვმღეროდი მინდორში, მაგრამ ეხლა აქ ჩამოვედი. ანუ მინდორში მღეროდით მანამდე? კი. მე ხო, საყვარელი სიმღერა რომელია? ხალხური სიმღერები ვიცი და იმას გეტყვით. ანუ დღეს მოხვედით იმისთვის, რომ ხალხური სიმღერა შეგვისრულოთ. კი. და ეს ჩემი სიმღერა მომავალ თაობას დაუტოვო. შენ დაგიტოვა ვანიკო ეს სიმღერა, ამ სიმღერას იტოვებს ვანიკოს. რამდენი წლის ბრძანდებით ბატონო ამირან? 65. 65-ის. გთხოვთ მაშინ. ვიმღეროთ? კარგი, აბა. რატომ მქონდა დალოცული ქებული? ჯიბეში მქონდა ფულითა მავსებული. გააგრძელეთ, გააგრძელეთ. გავივლიდი სილამაზე მშვენოდა. ყოჩა, ყოჩა. ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. რა ვიცოდი მე ბეჩამა თუ სიმღერა მელოდა. რა ვიცოდი მე საბრალო ამ თუ სიბერე მელოდა. გასაგებია, დიდი მადლობა. ეხ სიჯაბუკებ სადგამი ფიდი. გერმაშე დაიცო რა. საით მოგძებნო კიდევ მომინდი. დიდი მადლობა. წეულმა სიბერემ გძლია. აღარ გინდათ, და მიგავ დაამთავრე. კარგი, დაამთავრეთ, დაამთავრეთ კარგით. წეულმა სიბერემ გძლია. უი უი აქ თვალები, უი უი წამწამები, ჩემი მგონია. რაც მინდა ხმა არა მაგრამ არ მინდა კაცო, რაც მინდა. დავიწყო ახალი. მოდი რა, უცებ, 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 ხო? არა. უცებ. არა. არა. დიდი მადლობა. კაი ხარ. არა კაცო. აი რაში რატო არა, რატო? და ვიმღერო. არა, კარგად იმღერე, ბატონო ამირან, უბრალოდ აღარ გვინდა მეტი. ერთი სიმღერა რა. ხო იმღერეთ უკვე. წამალია. ვაჟკაცო, მთაში გაზრდილო იალაღზე და დაგმშვენებია. ყველი ვაჟი სახელზა და წავიდეთ. ანუ იქით ვიმღერე. შეინავადე მაღალ მთაზე და ყვავილი გაგეფინება ზადა ყვაზე და.